მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი და ხარც სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, ყოველდღიური პროგნოზები და ასე შემდეგ. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ამიტომ გამოიწერეთ ტაროს არხი. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა. წლის ბოლო დღე როგორი იქნება? წლის ბოლო დღე 31 დეკემბერი. და ასე მთავრდება წლევანდელი წელი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია იყოს თქვენთვის, ვინც მიყურებთ ახლა კონკრეტულად თქვენ. ვნახოთ, როგორი იყო წლევანდელი წელი. ჯერ ისე მოკლედ გადავხედოთ თქვენს წლევანდელ წელს როგორი იყო და აქედან უკვე თქვენ მიხვდებით მომავალი წლის ინფორმაცია და ხვალინდელი დღის პროგნოზი თქვენი იქნება თუ არა. ვნახოთ, როგორი იყო თქვენთვის ეს წელი პირველი ვარიანტისთვის. როგორც ეტყობა მოვლენები ამ წლიდან, ძველი აი ამ ეხლანდელი წლიდან გადადის მომავალ წელშიც. რაღაც არ არის დამთავრებული, რაღაცა პროცესი. ეს არის ჯერ კიდევ ბოლომდე შეუსწავლელი. ბოლომდე, აი თითქოს ეს ურთიერთობა თუ ეს პროცესი, რაც არის დაწყებული წლევანდელ წელს, არ არის ჯერ დასრულებული. და სავარაუდოდ ეს გადავა მომავალ წელს. ეს არის ამოუცნობი ჯერ წაუკითხავი ინფორმაცია, თუმცა ნახეთ, თუმცა ეს არის რაღაცა კარგი, რაღაცა სინათლე, რაღაცა სინათლის შემოვა, რაღაცა ახალი, რაც თქვენ ჯერ არ იცით. ეს არის ათიანების მონეტები და ეს ნიშნავს ოჯახს ეს ძრუნვა, ოჯახი, რაც არის დაკავშირებული ყველაფერი ოჯახთან, ფუძესთან. აბა ვნახოთ კიდევ როგორი იყო აღსანიშნავი წლევანდელი წელი თქვენთვის. აი ამოვიდა ჩაფიქრებული პიროვნება და ამოვიდა რომანტიკული ურთიერთობები. რაღაცა დაწყებული ურთიერთობა ამ პიროვნებასთან ძალიან კარგი და აბა ვნახოთ ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. ეხლა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს პიროვნება მოიაზრება რაღაცა ოჯახთან, სახლთან, ფუძესთან. თითქოს საუბარი არის რაღაცა დაოჯახებაზე ამ პიროვნებაზე. აბა ვნახოთ შემდეგ. და ესე იგი, ეს ამბავი როგორ ჩანს აბა მომავალ წელს, ამ ამბის გაგრძელება. ეს ამბავი გადადის მომავალ წელში. გადადის. და აბა მომავალ წელს როგორ ხედავს ამ ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის? ეს ურთიერთობა სტაბილური იქნება მომავალ წელს. აქვე ჩანს მონეტების 6-იანი, ეს არის ღვთისმადლი ურთიერთობა. აი შეიძლება ითქვას, ღვთის საჩუქარია ეს პიროვნება თქვენთვის. ეს ჩაფიქრებული პიროვნება. მოდით, როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს ლენორმანი? ეს არის ბოლო დღე წელს და ხვალღამე არის ახალი წელი. როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს ლენორმანი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, პირადი ურთიერთობა. თქვენი პირადი ურთიერთობა. რაღაცა მთავრდება, რაღაცას უშვებთ თქვენ წარსულში. 31-ში, 31 დეკემბერს. და რაღაც ახალი იწყება. რაღაც ახალი იწყება. რაღაც ძალიან კარგი. ახალ წელს, მომავალ ახალ წელს
ესე იგი, თქვენ ელოდებით რაღაც აი დიდ ბედნიერებას. იცით რა არის? ამასთან ერთად პირად ურთიერთობასთან ერთად ჩანს რაღაცა ფინანსური, რაღაც ძალიან კარგი ამბები. და 31 დეკემბერი, როგორ ხედავს 31 დეკემბერს, ნახოთ აბა, როგორ ხედავს 31 დეკემბერს კონკრეტულად პირველი ვარიანტისთვის. 31 დეკემბრის ღამე. როგორ ხედავს 31 დეკემბრის ღამეს, როგორ ხედავს თქვენი პარტნიორი, ამოვიდა შეხვედრამასთან. ეს კიდევ თქვენ, აი თქვენ ხართ. Ну, ეს სიმბოლურად ხო ხვდებით ახლა, ეს არის უფრო დაკავშირებული მამაკაცთან, ძლიერი სქესი. ეს თქვენ ხართ. Да, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი, იცით, რაღაც ახალი. Да, აი ამის განვითარება ხდება, ამ ურთიერთობის განვითარება და არ არის გამორიცხული რომ დაოჯახებით, აი დაოჯახებით დაგვირგვინდეს. იმიტომ რომ აქ ნახოთ მისი გრძნობები, აბა ნახოთ მისი გრძნობები. 31 დეკემბერს როგორი იქნება? და თქვენი ორივეს განწყობა. თქვენ ორივეს განწყობა 31 დეკემბრის ღამეს. ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი. და აი ნახეთ, მეტი ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს. ეს არის კვერთხების ტუზი და მეორე მნიშვნელობა, ეს არის ბედნიერება. თქვენ თქვენი შეხვედრა, აი 31-ის ღამე იქნება თქვენთვის ძალიან ბედნიერი. ეს თქვენ ცხოვრებაში ჩაიბერდება როგორც აი უძვირფასესი, ძალიან უბედნიერესი რაღაც ისეთი წუთები. 31 დეკემბერი, თქვენი ფინანსური მდგომარეობა როგორ ხედავს აბა ლენორმანი 31 დეკემბრისთვის? თქვენს ფინანსურ მდგომარეობას აი ასე ხედავს. შენი ერთი სტაბილური ფინანსური მდგომარეობა გიჩანთ და აბა როგორი იქნება ახალ წელს? მომავალ ახალ წელს თქვენი გადასარევად, აი მშვენივრად კარგად გაგრძელდება, აი ასეთნაირად თქვენი ფინანსური მდგომარეობა შემოკარგო. ეს არის პირველი ვარიანტი. მოდით აქვე ჯანმრთელობაზე და წამოვიღოთ აბა რამდენიმე კარტი. ჯანმრთელობა. როგორ ხედავს მომავალ წელს, აბა ნახოთ თქვენ ჯანმრთელობას გადასარევად ძალიან კარგად, სტაბილურად, საქმიანად და ხალისიანად. და რაც დაკავშირებული, აი ნახეთ, ფინანსური შემოსავალი და ეს ძალიან გახალისებთ თქვენ რაღაც ეს ფინანსური მატერიალური უზრუნველყოფა, მატერიალური კეთილდღეობა. ძალიან კარგად მოქმედებს ეს თქვენს ემოციურ განწყობაზე. მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს 31 დეკემბერს მეორე ვარიანტისთვის. 31 დეკემბრის ღამეს როგორ ხედავს აბა? ეს ავარაუდოთ ქალბატონისთვის არის ეს ინფორმაცია, ესეთი 31 დეკემბრის ღამე, აბა ნახოთ როგორ ხედავს. თქვენი ბავშვური სიხარული ჩანს და კმაყოფილება, სისავსე, ბედნიერების ბედნიერი განწყობა და ოჯახი ფუძე. თქვენ ოჯახში ატარებთ სავარაუდოდ ახალ წელს 31 დეკემბერს. ოჯახში აქ არ ჩანს თქვენი პარტნიორი. აა, თუმცა აი ნახეთ, აქ გამოჩნდა რომანტიკული ურთიერთობა ჩანს და ლენორმანის მიხედვით კი ეს არის სახლი, ოჯახი, რაღაცა მოიაზრება, რაღაცა ფუძე და აი ეს რომანტიკული ურთიერთობა ჩანს ახალი წლის ღამეს. შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა უფრო სწორად. მოდით ნახოთ აბა, შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, საინტერესოა ხო? აი ნახეთ, მისი გრძნობები ყურადღებით გაგვირდებათ, მისი ემოციებიც ჩანს აქ და ამავე დროს რა არის, იცით? უფ, მთლიანად ხართ რაღაცა ამ სასიყვარულო ემოციებში ჩაფლული.
ეს ურთიერთობა ჯერ ბოლომდე შესწავლილი არ არის, რაღაც ისე ტრანსფორმაციას განიცდის, რაღაც განვითარებას, შეიძლება ითქვას, რომ ურთიერთ შესწავლის რაღაცა პროცესში ხართ. ნახოთ 2022 წელს როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს 2022 წელს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს მშვენიერია. შენიერი აქ ამოვიდა შვიდიანის თასი, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ოცნებები არ გვინდა უფრო რეალურად შეხედეთ ცხოვრებას. იმიტომ რომ ისედაც მოსალოდნელია თქვენი ერთად ყოფნა. ტუზების კვერთხები ამოვიდა და ბედნიერების არკანიც ამოვიდა. ჩემო კარგო, რა შეეხება თქვენს პირად ურთიერთობას, ეს არის მეორე ვარიანტი, რა კარგი ინფორმაცია. მოდით ახლა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის და მეორე ვარიანტისთვის ცალ-ცალკე. 31 დეკემბრის ღამეს რა იწყება? 31 დეკემბრის ღამეს რა იწყება თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. რა იწყება 31 დეკემბრის ღამეს? მოდით აი ეს ჯეინ ოსტინის ტაროს შევეკითხოთ. აბა ვნახოთ თქვენს ცხოვრებაში. იმიტომ რომ 12 საათის მერე უკვე არის 1 იანვარი. აბა ვნახოთ რა იწყება 31 დეკემბრის ღამეს. რა იწყება? თქვენი ფიქრები, თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. რომ არიცით როგორ მოიქცეთ, რა პასუხი უთხრათ მას და აქ ჩანს თქვენი შეყვარებულისგან რაღაცა წინადადებას გაჟღერდება, რაღაცა წინადადება შეიძლება თქვენთან დაოჯახებაზე იყოს საუბარი, დაქორწინებაზე და აი აქ ჩანს თქვენი კავალერი, ასე ვთქვათ. და ის გთავაზობთ თავის გულს და თავის სულს და თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. აი ასეთ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო 31 დეკემბერს. მოდით ნახოთ 2022-ში როგორ გაგრძელდება ეს ამბები. 2022-ში ჩემო კარგო. აქ ჩანს ისევ ვალეტი ამოვიდა თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება და ცოტა შეფერხება ამ თქვენს დაოჯახებაში და აბა ვნახოთ დამატებით კიდევ რა ხდება და საბოლოოდ გამოიკვეთა უკვე რომ ესე იგი ნახეთ რაღაც წინადადებას გეუნებათ ეს პიროვნება დაოჯახების შესახებ, მაგრამ შემდეგ რაღაცა ბრკოლდება ეს ამბავი, რაღაც ეს პროცესი და შემდეგ უკვე ჩამოყალიბებული აი ესეთი ინფორმაცია არის, რომ ეს პიროვნება ჩანს. ოპა, ნახეთ, ნაგარაკარგია 10-იანების მონეტა. ეს უკვე სისავსია, ეს უკვე ოჯახის შექმნის ინფორმაცია ნამდვილად. აი ოჯახის შექმნის ინფორმაცია, სისავსე, ბედნიერება ემოციურ ფონზე, ემოციურ დონეზე და აი რა ვიცი, ყველანაირად. ეს ულამაზესი დასთა, ეს ულამაზესი ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება ჩემო კარგებო. ბედნიერი ყოფილიყოს 2022 წელი თქვენთვის, ყველასთვის. და რა შეეხება, აბა მე მინდა ახლა მაინტერესებს თუ აქვე გითხრათ თუ ცალკე ჩავწერო ეს ვიდეო, როგორი იქნება 2022 წელი ენერგეტიკული თვალსაზრისით, როგორი ენერგიები იტრიალებს თქვენს ირგვლივ, თქვენ რა სიტუაციებში მოგიწევთ ყოფნა. მე მგონი ჯობია რომ ცალკე ჩავწერო ეს ვიდეო.
იმიტომ რომ დღეს ვისაუბრეთ ჩვენ კონკრეტულად 31 დეკემბრის ღამეზე, თუ როგორი იქნება, რა დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. ეს მეორე ვარიანტი იყო, ხო? პირველი ვარიანტისთვის არ მithkwams. პირველი ვარიანტისთვის არ მithkwams. ნახოთ აბა, პირველი ვარიანტისთვის 31 წლის ღამეს რა დაიწყება თქვენთვის პირად ურთიერთობებში. აბა, ნახოთ. ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის რა დაიწყება? რაღაც მერყეობა ჩანს აქ, რაღაცას ვერ წყვეთ. თუმცა ემოციური სისავსე ჩანს, რაღაცას მხიარულება, კმაყოფილება, ბედნიერება. იცით რა არის? რაღაცა თქვენი უნდობლობა ჩანს ამ ვარიანტთან. უნდობლობა, რომ არენდობით თითქოს, ეს იცით რა არის? აი თითქოს რაღაც თქვენ უკვე გადატანილი გაქვთ რაღაც ისეთი ტკივილი, გულის ტკივილი, რომ უკვე არავის აღარ ენდობით. მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ენდოთ აი ამ პიროვნებას, ჩვენ საუბარი გვაქვს პირად ურთიერთობაზე. თქვენ შეგიძლიათ ენდოთ ამ სიტუაციას, ამ პიროვნებას თქვენთვის მოაქვს მხოლოდ ბედნიერება. მოდით ვნახოთ აბა. როგორი ბედნიერება? აი ნახეთ. აი ესეთი ბედნიერება მოაქვს გასათხოვარი ქალბატონისთვის. და ვნახოთ კიდევ დავასაბუთოთ კიდევ აბა. აი ნახეთ, ეს ისეთი ბედნიერება ჩემო კარგო, რომელსაც შეუძლია თავბრუ დამხვევი ეფექტი მოახდინოს ქალბატონზე და შეიძლება ხიბლშიც კი ჩავარდეს ადამიანი. ამიტომ თქვენ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რომ ეს როი თქვენ შეიმშვნიოთ თქვენ და მიიღოთ როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი. ეს თქვენ დაიმსახურეთ და მიიღეთ. და ეს არ არის არც მეტი და არც ნაკლები, რასაც თქვენ იმსახურებთ. ამიტომ ხიბლში ჩავარდნა არ გინდათ. პირიქით ეცადეთ, რომ ეს ბედნიერება უფრო დიდხანს გაგრძელდეს. რაც შეეხება აბა ნახოთ თქვენი აი ამ ბედნიერების გაგრძელების პერსპექტივა. აი ნახეთ, ათიანების მონეტებიც ამოვიდა. ეს არის სისავსე აბსოლუტურად, ეს ოჯახური იდილია, ოჯახური ბედნიერება არის თქვენს წინაშე. მინდა გაჩვენოთ, შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია და შეინახოთ ეს როგორც პროგრამა თქვენთვის ჯეინ ოსტინის ტაროსგან. თქვენი ბედნიერება ჩანს აქ 2022 წელს. და აი ამისი ჩანასახი უკვე ჩანს, აი ამისი ნიშნები 31 დეკემბრის ღამეს. აი ჩემო კარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. გავშალეთ ორი სახეობის ტარო, ეს იყო ტარო რაიდერ ვაითის და მეორე ჯეინ ოსტინის ტარო. ვეცადე რაღაცნაირად, რომ ესე იგი თქვენთვის მომეწოდებინა 31 დეკემბრის ღამის ინფორმაცია და მოკლედ, ძალიან მოკლედ 2022 წლის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია ამ ინფორმაციის მიღებაში, განსაკუთრებით როცა კარგი ინფორმაცია მოდის ამ ინფორმაციაზე, აუცილებლად უნდა გამოხატოთ თქვენი მადლიერება. აი ასეთი საჯარო გაშლების დროს, ხოლო პერსონალური ტაროს გაშლის დროს შემკითხველმა უნდა გადაიხადოს გარკვეული თანხა. სხვანაირად ტარო ვერ იმუშავებს. ეს არის პროგრამა, რომელიც მუშაობს ადამიანის მიმართ. თუ ადამიანმა გამოხატა უმადურობა ტაროს მიმართ, მაშინ ეს პროგრამა ვეღარ იმუშავებს, მინდა გითხრათ. ეს თქვენი ნება, როგორც გინდათ, ისე გადაწყვეტეთ. ესე იგი, მე პირადად მადლობელი ვარ თქვენი, ვინც მიყურებთ, ვინც მისმენთ და ვინც იწერთ ჩემს არხს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ბედნიერი ახალი წელი დაგთქომოდეთ ყველას და სურვილების ასრულების წელი ყოფილიყოს. აი ასე, ვისაც მოესურვება ჩემთან დაკონტაქტება, პერსონალურად აროს გაშლა, ამაზე ყველაფერზე ინფორმაცია არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ.
წაიკითხეთ ამ უირჩიეს რომელიმე აპლიკაცია, რომელიც გნიბავთ და იქიდან მომწერეთ და მიიღებთ ნებისმიერ შეკითხვაზე პასუხებს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.